ამდენი ღვინისმი გაშორდა ფერგანს და მაინც ვიძახი ილვინო ვერგას ამდენი ღვინისმი გაშორდა ფერგანს ლამძინავს სასუნდა სიფხიზმის გორგილი ამყაროს მე ამით ჩველი სულს მე ამით ჩველი დაიღალა სიფხიზლეს ვერიდანს ამიტომ ვიძახი ილვინო ვერიდანს ეს საქართველოა ულამაზესი ხედებით, სტუმართმოყვარე ადამიანებით, მრავალფეროვანი ბუნებით და უამრავი გამოწვევით, რომელიც ამ ქვეყანას აქვს. ეს ვიდეო რგოლი, რომელსაც ახლა პარალელურად თვალს ადევნებთ, ლატვიელმა ბლოგერმა ალექსანდრ ალიმოვმა გამოაქვეყნა 20 წუთიან ვიდეო ბლოგში იმერეთის, აჭარის, სვანეთის ტურისტული ღირსშესანიშნაობებია წარმოდგენილი. ის ადგილებია, სადაც უნდა წახვიდეთ, სადაც ბევრი სტუმარი უნდა ჩამოვიდეს. ამისთვის კიდევ ბევრი უნდა გავაკეთოთ, ძალიან ბევრმა უნდა გაატაროს ზაფხული საქართველოში და იმედი ამაში ყველა ის აქტივობა შეიტანს წვრილს, რომელსაც საქართველოდან თუ მის ფარგლებს გარეთ მოხალისეები, ამ საქმის სპეციალისტები, სახელმწიფო და მედია საშუალებები ახორციელებენ. სად უნდა წავიდეთ? სწორედ ასეთი სათაურით გამოაქვეყნა ბლუმბერგმა სტატია, რომელშიც მედია საშუალებამ მკითხველს საქართველოში მოგზაურობას ურჩევს და ქვეყნის სხვადასხვა კუთხეს აღწერს. სტატიაში წარმოდგენილია ტურისტული ადგილების ქართული კერძების და ღვინის ამსახველი ფოტოგალერეა. საქართველოს უძველესი აბრეშუმის გზის მნიშვნელოვან სავაჭრო მარშრუტზე მდებარეობს, რომელიც აღმოსავლეთს დასავლეთთან აკავშირებს. დღეს საქართველოს ვიზიტორებს მრავალფეროვან და დაუვიწყარ თავგადასავლებს თავაზობს. სამხრეთ კავკასიონის კალთებზე ტურისტებს ლაგოდეხის ეროვნულ პარკში შეუძლიათ ლაშქრობა. მოგზაურებს კი შეუძლიათ ეწვიონ თვალწარმტაც ქუთაის უმშვენიერეს თბილის, რომელიც გამორჩეულია ღამის ცხოვრებით და მდიდარი კულტურით. თქვენ სამოგზაურო სიაში აუცილებლად უნდა მოხვდეს ვარძია. ეს არის ქალაქი გამოქვაბულში, გერგეტის სამება, მყინვარწვენთან მდებარე ტაძარი. ეს არის ადგილი, რომელიც ქვეყნის მდიდარი ლანდშაფტის დინამიურ სილუეტს ქმნის, აღნიშნულია სტატიაში. სტატიის ავტორი მკითხველს ხაჭაპურის და ხინკალის დაგემოვნებასაც ურჩევს. სტატიაში საუბარი ასევე ქართველების ხასიათზე. საქართველოს უდიდეს მრავალფეროვნებას ქმნის კულტურული საზოგადოება. ეს არის მხიარული, მეგობრული, ამაყი, მაგრამ უშუალო ხალხი. საქართველო არის როგორც ტრადიციული, ასევე მოდის მიმდევარი. თბილისი გამორჩეულია ფერადი სახლებით, გუმბათოვანი გოგირდის აბანოებით, ნეომავრიტანული სტილის ოპერის სახლით, თანამედროვე მშვიდობის ხიდით და ასე შემდეგ, წერს სტატიის ავტორი. და იქვე აღწერს საქართველოს სხვადასხვა ქალაქსაც. მაგალითად, ბათუმი არის საზღვაო ქალაქი კაფე-ბარებით, ძველი ელეგანტური შენობებით. აქ არის ევროპის მოედანი, თანამედროვე ამბანის კოშკი, ალისა და ნინოს ძეგლი. მცხეთას იუნესკოს მსოფლიოს კულტურული მემკვიდრეობის ადგილად გამოცხადებასაც არ ივიწყებენ. ერთ დროს აღმოსავლეთ საქართველოს სამეფოს დედაქალაქი გარშემორტყმულია ციხესიმაგრეებით და მონასტრებით. ნათქვამია ბლუმბერგში გამოქვეყნებულ სტატიაში. ასევე განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ქართულ ღვინოს, მის 8000 წლის ისტორიას და დამზადების წესს. ვაზის 500-ზე მეტი სახეობაა საქართველოში. კულტურული პირობებით, მთებით, ბუნებრივი წყლებითა და მინერალებით მდიდარი მდინარეებით გარშემორტყმული ვენახები ქართულ ღვინოს განსაკუთრებულ რეპუტაციას ანიჭებენ. ქვევრიც იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის სიაშია შესული, როგორც ღვინის დამზადების უწყვეტი ტრადიცია, წერს ჟურნალისტი ჯოანა ფეიტონი. საქართველოს შესახებ ბლუმბერგზე ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ მასშტაბური კამპანია დაიწყო. მათი ინფორმაციით, სარეკლამო კამპანია ბლუმბერგის მრავალმილიონიან აუდიტორიას ევროპაში, ახლო აღმოსავლეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ტურისტულ პოტენციალს გააცნობს. ტელეკომპანია ბლუმბერგს მსოფლიოს 70-ზე მეტ ქვეყანაში 423 მილიონი მაყურებელი ჰყავს. ჩვენს მაყურებლებს კი უნდა მოუყვეთ იმაზე, კიდევ რა უნდა გავაკეთოთ, კიდევ რაზე უნდა ვიშრომოთ, რომ ხილხში არ ჩავარდეთ და ვიყოთ კონკურენტუნარიანები დანარჩენ მსოფლიოსთან. მშვიდობისა საქმიანი დილა, მე ანა ლაპიაშვილი ვარ და მომდევნო 3 საათი მაქსიმალურად ვეცდებით, რომ საქმიანი იყოს. მიუხედავად იმისა, რომ საქმეს როგორც ჩანს 6, 7, 10 საათი გაურკვეველ საუბრებს ირჩევენ ისინი, ვინც ყველაზე საქმიანები უნდა იყვნენ და ვის საქმესაც ჩვენ უნდა ვაკონტროლებდეთ. საქმე კი ძალიან ბევრია, ძალიან ბევრი, თუნდაც იმიტომ, რომ რეიტინგში, რომელიც ახლა ნანუკა ჯოხაძემ უნდა გაგვაცნოს, საქართველოს კარგი პოზიციები ჰქონდეს. არა და აქ დიდად ვერ დავიკვეხნით. ამერიკულმა საკონსულტაციო კომპანია მერსერმა ყოველწლიური რეიტინგი გაასაჯაროვა, რომელმაც
საცხოვრებლად ყველაზე ძვირი ქალაქები გააერთიანა. მერსერის რეიტინგმა საერთო ჯამში 209 ქალაქი მოახოდრა ჩამონათვალში, სადაც თბილისი მხოლოდ 202 ადგილს იგავებს. აქ შემავალი ქალაქები ტრანსპორტის, საკვების, ტანსაცმლის, საყოფაცხოვრებო, კომუნალური და გასართობი მომსახურებების ხარჯების მიხედვით შეფასდა. უფრო მეტ დეტალს ახლა ანუკა გაგოცნობს, რომელიც აქ მენდელის ეთერში გვერდება. ანუკა, დილამშვიდობისა. ანა, დილამშვიდობისა. მერსერის ძვირადღირებული ქალაქების რეიტინგის 10 ლიდერ ქალაქს შორის აღსანიშნავია, რომ 8 აზიურია. მათგან უკვე მეორე წელია პირველობას ჰონკონგი არც ერთ ქალაქს არ უთმობს. მას კი ისეთი ქალაქები მოსდევს, როგორებიცაა ტოკიო და სინგაპური. კვლევის ავტორებმა საერთო ჯამში 500 ქალაქზე შეაგროვეს ინფორმაცია და ანა, როგორც შენ აღნიშნე, რეიტინგმა 209 გააერთიანა. საცხოვრებლად 10 ყველაზე ძვირადღირებულ ქალაქს შორის მხოლოდ ერთი ევროპული ქალაქი, ციურიხი სახელდება, რომელიც მე-5 ადგილს იკავებს. კვლევის ავტორები ამგვარ შედეგს ცალკეული ქვეყნების ვალუტების დოლართან მიმართებაში გაუფასურებას უკავშირებენ, რამაც ამ ქვეყნების პოზიციები გარკვეულწილად შეასუსტა. მერსერის ექსპერტები იმასაც ამბობენ, რომ ერთ-ერთი ქვეყანა, რომელმაც ყველაზე მეტი პოზიციით გადაინაცვლა, თურქმენეთის დედაქალაქი აშხაბადია. აშხაბადი გასულ წელს 53 პოზიციაზე იყო. 2019 წლის მონაცემებით კი ეს ადგილი მე-7 ადგილს იკავებს. ამ ცვლილებებს ექსპერტები სავალუტო კრიზისს უკავშირებენ, რამაც იმპორტირებული საქონელი საგრძნობლად გააძვირა. ანუკა, შენ მანამდე ახსენე რეიტინგში მოხვედრილი ქალაქების ბოლო ათეულში საქართველოს დედაქალაქიც რომ არის დასახელებული. გვაძლევს თუ არა კვლევა იმის საშუალებას, რომ შევადაროთ მაგალითად სხვადასხვა პარამეტრების მიხედვით მოწინავე პოზიციებზე მოხვედრილ ქალაქებს თბილისი. ანა, როგორც მანამდე ვახსენეთ, რეიტინგი მერსერმა რამდენიმე პარამეტრის მიხედვით შეადგინა. მაგალითისთვის კინოსეანსზე დასაწყები ბილეთის ფასი ყველაზე ძვირი დაახლოებით 23 ამერიკული დოლარი ლონდონშია. ხოლო ყველაზე იაფად კინოში წასვლას მეხიკოში შეძლებთ, სადაც ბილეთის ფასი დაახლოებით 4 დოლარია. თბილისში კი ეს ფასი 25 ივნისის ოფიციალური გაცვლითი კურსის თუ ვიმსჯელებთ, დაახლოებით 5 დოლარი და 28 ცენტია. ყველაზე ძვირადღირებულ კაფეში კი 1 ჭიქა ესპრესოს დაგემოვნება, ყველაზე ძვირი დაახლოებით 7 დოლარი ჰონკონგში ღირს. ყველაზე იაფი კი კოლუმბიის დედაქალაქ ბოგოტაში. აქ ესპრესო დაახლოებით $1 და 70 ცენტი დაგიჯდებათ. რაც შეეხება თბილისს, ეს ფასი საშუალოდ 2 დოლარი და 32 ცენტია. გადავიდეთ კვებაზე. სწრაფი კვების ობიექტში Big Mac მენიუს დაგემოვნება ყველაზე ძვირი ციურიხში ღირს. ამ შემთხვევაში კი მისი ფასი დაახლოებით 13 ამერიკული დოლარია. ყველაზე ცოტას კი ამ კუთხით იოჰანესბურგში დახარჯავთ. აქ Big Mac მენიუს ყიდვა დაახლოებით 3 დოლარი დაგიჯდებათ. რაც შეეხება თბილისს, Big Mac მენიუს ყიდვა ჩვენთან დაახლოებით 5 დოლარი და 59 ცენტი ღირს. და როგორია მონაცემები საწვავის მიმართულებით, სად ღირს საწვავი ყველაზე ძვირი და ყველაზე იაფი ამ რეიტინგში მოხვედრილი ქალაქებიდან? ანა, მერსერმა ამ სტატისტიკითაც გაგვანებივრა, მათი მონაცემებით 1 ლიტრის საწვავი ყველაზე ძვირი 2 დოლარი და 2 ცენტი ჰონკონგში ღირს, ყველაზე იაფი კი ანგოლას დედაქალაქში ლუანდაში. 1 ლიტრი საწვავის შეძენას აქ დაახლოებით 40 ცენტად შეძლებთ. თბილისში კი 1 ლიტრი პრემიუმის შეძენა დაახლოებით 86 ცენტად შეიძლება. და ბოლოს კიდევ ერთი მონაცემი, რომელიც მერსერის კვლევარებმა გაითვალისწინეს, მამაკაცის ჯინსების ღირებულებაა. ჯინსები ყველაზე ძვირი 150 ამერიკული დოლარი კეიპტაუნში ღირს. ყველაზე იაფად კი მეხიკოში გამოწვევით, აქ ჯინსების შეძენას დაახლოებით 42 დოლარად შეძლებთ. თბილისში კი საშუალოდ მამაკაცს ჯინსების შეძენა 51 ამერიკული დოლარი უჯდება. მადლობა ანუკა, ტურიზმი ნამდვილად მნიშვნელოვანია, ნამდვილად და ცალსახად ერთ-ერთი პრიორიტეტული გამოწვევა იქნება, რომელიც უნდა ამ სეზონზე გადავლახოთ, თუმცა ტურიზმთან ერთად კიდევ ძალიან ბევრი თემა არის, რომელიც ასევე ტურიზმს უკავშირდება და ახლა სწორედ იმ თემაზე მინდა გადავიდე, რომელიც რამდენიმე დღის წინაც მინდოდა თქვენთვის მომეყოლა, არც თუ უკონტექსტოდ. რატომ ამასაც მიხვდებით? ეს არის საქართველოს სპორტებთან დაკავშირებული ამბები, აშენებულიც და ასაშენებელიც. დავიწყოთ და გადავხედოთ, ვის ეკუთვნის საქართველოს სპორტები და ასევე ვნახოთ, ვინ აშენებს ანაკლიის სპორტს, ვის ხელშია საკუთრების თვალსაზრისით საქართველოს საზღვაო კარიბჭეები. მოკლედ, კორპორაცია ფოთის საზღვაო ნავსადგურის მფლობელი ჰოლანდიური კომპანია APM Terminals ფოთია, რომელმაც ფოთის სპორტი 2011 წელს შეიძინა. 2018 წლის 12 იანვარს APM Terminals ფოთს და ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმს შორის ხელი მოეწერა ურთიერთგაგების მემორანდუმს, რომელიც 100 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტი ინვესტიციის განხორციელებას ითვალისწინებს ახალი ნაყარი ტვირთების ტერმინალის მშენებლობაში. ახალი ტერმინალის აშენება APM Terminals ფოთის კუთვნილ მიწაზე განიხილება. ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმში ქართველი და უცხოელი ბიზნესმენებიც არიან გაერთიანებული. საქართველოს მხრიდან მაგალითად თამაზ ჩხიკვიშვილი არის ჩართული, რომელიც 2005 წლიდან დღემდე ფოთის საზღვაო ნავსადგურის მე-5 ტერმინალის გრძელვადიანი იჯარის მფლობელი ფირმის პარტნიორია. ამ წლის 7 ივნისს APM Terminals ფოთის გენერალურმა დირექტორმა კლაუს ლოურსენმა განაცხადა: არავინ ფიქრობს,
ამბობს, რომ ქვეყანას ორი ღრმაწლოვანი ნავსადგური სჭირდება. ამისთვის საკმარისი ტვირთი არ არსებობს. ამ განცხადებიდან ალბათ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ EPM ტერმინალსმა რამდენიმე წლის წინ სწორად ვერ გათვალა ტვირთბრუნვის პერსპექტივა. 2017-2018 წლებში საქართველოს ნავსადგურებში გადამუშავებული ტვირთების წონა 14%-ით შემცირდა, თუმცა ამავე პერიოდში გადამუშავებული კონტეინერების რაოდენობა 38%-ით გაიზარდა და 454,000 ტეუს მიაღწია. ამ წლის იანვარ-აპრილში 2018 წლის იანვარ-აპრილთან შედარებით კონტეინერების რაოდენობა 27%-ით არის გაზრდილი. 10%-ით არის გაზრდილი წონაში გამოხატული გადამუშავებული ტვირთების მოცულობა. ფოთის პორტში ნავთობპროდუქტების ტერმინალებს კომპანია პეტროგასი ფლობს, რომლის 49%-ის ფლობელი რუსული სახელმწიფო კომპანია როსნეფტია. როსნეფტი ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზეც საქმიანობს, რითაც ის სავარაუდოდ არღავს საქართველოს კანონს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. ასევე ფოთის პორტში 8 ნავმისადგომს და ტერმინალს პეიჯ ჯგუფი ფლობს, პეიჯ ჯგუფში კი 9 კომპანია ერთიანდება, რომლებიც სხვადასხვა სახის მომსახურებას წევენ. კომპანიის ფლობელობაშია შეპს პეიჯ ჯორჯია. საჯარო რეესტრის ამონაწერის თანახმად კომპანიების წილები ასე ნაწილდება: ირაკლი თათეიშვილი 10%, თამაზ კაპანაძე 4%, ირაკლი კერვალიშვილი 38%, თეიმურაზ კერვალიშვილი 10% და ლაურა ლარიონი 38%. პეიჯ ჯგუფი 1992 წლიდან ფუნქციონირებს. რაც შეეხება შეპს პეიჯ ჯორჯიას, ის 2000 წელს არის დაარსებული. შეპს პეიჯ ჯორჯია სამშენებლო კომპანია და ის შემდეგი კომპანიების ჯგუფის შეპს პეიჯ შიპინგის 100%-ის წილის, შეპს სარფი ქასთომს ბროკერი 100%-ის წილით და შეპს პეიჯ ბათუმი ასევე 100%-ით და პეტრანსი 100%-ის წილის ფლობელობაშია. თამაზ კაპანაძე, რომელიც დღეს პეიჯ ჯგუფში 4%-ს ფლობს, კომპანიას მეტწილად 2010 წლიდან არის დაფიქსირებული. ის 2 წლის განმავლობაში 2010-დან 12 წლებში კომპანიის 7%-ის ფლობელიც იყო, 4%-მდე კი მისი წილი 2012 წლის მარტში შემცირდა. კაპანაძის მონაწილეობა სხვადასხვა სფეროში არ ფიქსირდება, გარდა პარტიისათვის შემოწირულობებისა, მასზე სხვა ტიპის ინფორმაცია ინტერნეტში არ მოიძებნა. ირაკლი კერვალიშვილი და ასევე პეიჯ ჯგუფის კომპანიების სხვა პარტნიორები, პარტია ქართული ოცნების მსხვილი შემომწირულები არიან. 2017 წელს მაგალითად კერვალიშვილმა ქართულ ოცნებას 60,000 ლარი და 2018 წელს სალომე ზურაბიშვილს ასევე 60,000 ლარი შესწირა. რაც შეეხება ლაურა ლარისონს, რომელიც კომპანიის ერთ-ერთი უმსხვილესი მეწილია. მისი სახელი ფიქსირდება პანამის დოკუმენტებში. ის 38%-ს ფლობს, როგორც გითხარით. კერძოდ, ლარიონი ფლობს წილს პანამაში რეგისტრირებულ Wellbridge Resources-ში კომპანია თბილისში ჭავჭავაძის 33 ნომერშია რეგისტრირებული. ლარიონი სხვა კომპანიის მეწილედ საქართველოში არც ერთ დოკუმენტში არ არის დაფიქსირებული. ის პეიჯ ჯორჯის მეწილე 2010 წლიდან გახდა. ამ პერიოდში კომპანიის 35%-ს ფლობდა, მალევე კი მისი წილი 38%-მდე გაიზარდა. პეიჯ ჯორჯიას 38%-ის წილის მფლობელმა ლარიონიმ 60,000 შესწირა ასევე ქართულ ოცნებას და სალომე ზურაბიშვილს 2017 და 2018 წლებში მიმდინარე არჩევნებში. TAs მონაცემებით მთლიანობაში კომპანიის ყველა მეწილემ 2017-2018 წლებში სახელმწიფო პარტიას და მის მიერ მხარდაჭერილ კანდიდატს 620,000 ლარი შესწირეს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მონაცემებით პეიჯ ჯგუფში შემავალი კომპანიების ერთ-ერთმა მთავარმა პარტნიორმა ირაკლი კერვალიშვილმა გასულ წელს ყოფილი გენერალური პროკურორისაგან ოთარ ფარცხალაძისაგან 2 მილიონ ლარად შეპს BSRC და DG Development-ის 100%-იანი წილი იყიდა. ფოთის პორტში წარმოდგენილი ასევე ჩინური კომპანიების ინტერესებიც. 2017 წელს მაგალითად ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის 75%-იანი წილის მფლობელი ჩინური კომპანია SEFS China Energy გახდა. ინდუსტრიული ზონის მუშაობა მნიშვნელოვნად არის დაკავშირებული ფოთის სპორტის ტვირთბრუნვაზეც. 2014-2016 წლებში SEFS-ის სწრაფად მზარდი კომპანია იყო, რომლის ბრუნვამაც 2016 წელს 40 მილიონ დოლარს მიაღწია. თუმცა 2017 წელს ეს კომპანია ამ კომპანიის ერთ-ერთი ხელმძღვანელი პირი დააპატიმრეს, მას ბრალად ჩინური კომპანიის სასარგებლოდ აფრიკის ქვეყნების თანამდებობის პირების მოგრთამვა წაუყენეს. ასევე SEFS-ი იარაღით ვაჭრობისა და ირანის სანქციებისათვის თავის არიდებას ედავებიან. ზებნაშია კომპანიის დაფუძნებელი და ყოფილი ხელმძღვანელიც, რომელიც 2016 წელს საქართველოშიც იყო ჩამოსული და მაშინდელ პრემიერსაც შეხვდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კიდევ ორ პირს ასახელებს ჩინურ კომპანიას
კომპანიასთან კვეთაში. ესენია პარტია ქართული ოცნების პოლიტიკური მდივანი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც თავის დროზე სწორედ ჩინური კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს მრჩეველი გახდათ, მას შემდეგ რაც პრემიერის თანამდებობა დატოვა და ქართული ბიზნესმენი ვანო ჩხარტიშვილი, რომლის სახელს უკავშირდება მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი ჩინური კომპანიის შემოსვლა ქვეყანაში. ჩხარტიშვილი 2016 წლის 3 ოქტომბერს დაფუძნებული საქართველოს ჩინეთის ეკონომიკურ-კულტურული განვითარების ცენტრის აღმასრულებელი დირექტორია. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატამ და საქართველოს ჩინეთის ეკონომიკურ-კულტურული განვითარების ცენტრმა ერთობლივი ინიციატივით დააარსეს ასევე საქართველოს ჩინეთის მეგობრობის ასოციაცია, რომლის საპატიო პრეზიდენტად 2016 წლის 18 ოქტომბერს CFC China Energy-ს აღმასრულებელი დირექტორიც აირჩიეს. ეს არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობის მიერ მომზადებულ მიმოხილვაში აღნიშნული. ეს რაც ეხება ფოთის სპორტს, თუმცა საქმიანდილოს მაყურებელმა სრულად უნდა იცოდეს, რომ ეს ყველაფერი აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც წლის დასაწყისიდან ანაკლიის სპორტის მშენებლობის საკითხი კვლავ გახულდა. ხო და სრული სურათისათვის ახლა გადავხედოთ, ვის ეკუთვნის ანაკლიის კონსორციუმი და ის ჯგუფი, რომელიც აშენებს ღრმაწვოვან პორტს საქართველოში და ამ პორტის მშენებლობისათვის თანხების მოსაზიდად მე-6-ჯერ გაუგრძელდა ვადა ამ წლის ბოლომდე. ახლა ჩავიხედოთ, ვინ არიან ანაკლიის განვითარების კონსორციუმის მფლობელები. ანაკლიის განვითარების კონსორციუმი არის 2014 წელს შექმნილი გაერთიანება. მისი დამფუძნებლები კი მამუკა ხაზარაძე და კურტ კონტი არიან. კონსორციუმმა ანაკლიის ღრმაწვოვანი პორტის მშენებლობის ტენდერში 2016 წლის დასაწყისშივე გაიმარჯვა. შეფასე ანაკლიის განვითარების კონსორციუმს სამეთვალყურეო საბჭო მართავს და მასში შედიან საბჭოს თავმჯდომარე მამუკა ხაზარაძე, თავმჯდომარის მოადგილე ბადრი ჯაფარიძე, საბჭოს წევრი ნიდერლანდების მოქალაქე ბობ მეიერი და დიმიტრი აბდუშელიშვილი. კონსორციუმის გენერალური დირექტორი ლევან ახვლედიანია. ამასთან კონსორციუმს კიდევ 4 დირექტორი ჰყავს: ზურაბ ბიჩხაია, ვანდა კაკიაშვილი, რონი სოლბერგი და ანზორ მანსკავა. კონსორციუმის 99.9% სააქციო საზოგადოება ანაკლიის ჰოლდინგი ფლობს და 1% სახელმწიფო. ანაკლია ჰოლდინგის მმართველი ორგანო სამეთვალყურეო საბჭოა და მისი თავმჯდომარე მამუკა ხაზარაძეა. თავმჯდომარის მოადგილე კი ბადრი ჯაფარიძე. წევრები დიმიტრი აბდუშელიშვილი და ბობ მეიერი არიან. ჰოლდინგის გენერალური დირექტორი ლევან ახვლედიანი გახლავთ. ანაკლიის განვითარების კონსორციუმში შედიან ასევე TBC ჰოლდინგი, კონტი ინტერნეშნალი, SSA მარინი, British Wondernet Express და G-Star. ეს ბულგარული კომპანია. ალბათ განმარტება არ არის ამაზე საჭირო, მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ, რომ TBC ჰოლდინგი რეგიონული საინვესტიციო და დეველოპერული კომპანიაა, რომლის ჯგუფის წარმომადგენელი ერთ-ერთი უმსხვილესი ქართული ბანკი TBC-ია. კონტი ინტერნეშნალი კი 1906 წელს დაარსდა და ის ანაკლიის ღრმაწვოვანი პორტის განვითარებაზე დამხმარებლობს და პროგრამის მენეჯერია. ამასთან კონტი ინტერნეშნალი ანაკლიის განვითარების კონსორციუმის დამფუძნებელი, ძირითადი პარტნიორი და პროექტების დეველოპერიც გახლავთ. SSA მარინი არის ერთ-ერთი უმსხვილესი სანავსადგურო ტერმინალის ოპერატორი მსოფლიოში, რომლის სათავო ოფისიც სიეტლში მდებარეობს. კომპანია მსოფლიოს 5 კონტინენტზე 250-ზე მეტ ლოკაციაზე მუშაობს და წლიურად 27,200,000 კონტეინერს ემსახურება. Wondernet Express-ის საერთაშორისო კომპანია, რომლის ძირითადი საქმიანობაც ექსპორტ-იმპორტის ტრანსპორტირებაა ტვირთის, რკინიგზის საშუალებით და გადაზიდვა სხვადასხვა ტიპის სატრანზიტო გადაზიდვებით DZS ქვეყნებისა და ბალტიისპირეთში, კონკრეტულად კი საქართველოში, აზერბაიჯანში, ყაზახეთში, ლატვიაში, ლიტვაში, ტაჯიკეთში, თურქმენეთში, უზბეკეთსა და ესტონეთში. G-Star, რომლის სათავო ოფისიც ბულგარეთში მდებარეობს, არაერთ ჩვილობილ კომპანიას ფლობს მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში. G-Star ბიზნესის სხვადასხვა სფეროში ოპერირებს, რომელთა შორისაც არის საერთაშორისო სავალუტო ბაზრის ოპერაციები და ინვესტიციები უზრავი ქონების სფეროში. ეს რეალობაა დღეს. ასეთია ჩვენი საპორტო ბაზარი და ახლა რუსეთის მორიგი გაფართხალებისას ალბათ კიდევ უფრო მარტივად გასაგები და დასანახი გახდა, ვინ მეგობარია და ვინ მტერი. რატომ აქვს ოკუპირებულ ტერიტორიასთან ახლოს ამერიკული კომპანიის ინვესტიციას შეუფასებელი ღირებულება და რატომ არის პრინციპულად მნიშვნელოვანი ამ პროექტის ბოლომდე მიყვანა. საუბარ ყველა მხარისგან არსებობს და იმედია ასეც იქნება. წლის ბოლომდე კონსორციუმმა უნდა მოახერხოს და ის მოთხოვნილი თანხები და გარანტიები, რომელიც საერთაშორისო საფინანსო კომპანიებს აქვთ, მათ უნდა მობილიზაცია გაუკეთონ იმისათვის, რომ პორტი აშენდეს და თუ ყველაფერი ამ 6 თვეში ჩაეტევა, მაშინ როგორც კონსორციუმის წარმომადგენლები ამბობენ, მაშინ დათქმული ვადები შესაძლოა გადასახედი აღარც გახდეს.